მალე შესაძლოა ცნობილი გახდეს ახალაისთან დაკავშირებული კიდევ ერთი გახმაურებული საქმის ახალი დეტალები. ლაფანყურის სპეც-ოპერაციის ერთ-ერთი გადარჩენილი მოწმე თავისუფალია. სამჯერ გადადებული სასამართლო პროცესის შემდეგ დღეს ახმედ ჩატაევი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლდა. დოკუ უმაროვის წარმომადგენელი მეცხრე ახთან ოპერაციის დეტალებს იხსენებს და პირველად ეხება. როგორ ჩავიდა მეგობრის თხოვნით ხეობაში, რა ინფორმაცია მიიღო შეარაღებული დაჯგუფებისგან და რა ვითარებაში დაიჭრა. ოპერაციის დროს შეარაღებულ დაჯგუფებასა და ქართულ მხარეს შორის მოლაპარაკებებს აწარმოებდა, მაგრამ ლაფანყურიდან პირდაპირ ციხეში მოხვდა. Всем спасибо большое. ლაფანყურის მოვლენების ერთ-ერთმა მთავარმა მოწმემ 4-თვიანი პატიმრობის შემდეგ პირველი კომენტარი ჟურნალისტებთან სასამართლო დარბაზიდან გათავისუფლებისთანავე სწორედ ლოპოტის ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის შესახებ გააკეთა. Позвонили и через моего друга и მე ამერიკის ჩემი მეგობრის საშუალებით და მთხოვეს მოლაპარაკებები მეწარმოებინა შეარაღებულ ხალხთან, რათა ყველაფერი მშვიდობიანად დასრულებულიყო. აი ასე მოვხდი მანდ. მე დაველაპარაკე ჩეჩნებს და როცა ქართულ მხარესთან მივედი და გადავეცი მათი სიტყვები, ველოდებოდი პასუხს. პასუხი კი იყო გასროლა ჩემი მისამართით. ответ мне был выстрелом. საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. ჩატაევი 5000 ლარის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. 24-ში მათ დაკითხული ყავდათ ჩატაევის და ის მესაზღვრეები და 26-ში სასამართლოს ქდომაზე სრულიად თავისუფლად შეეძლო პროკურატურას ეს შუამდგომლა აი ამ საფუძვლით. თუმცა რატომღაც გაჭიანურდა პროცესი და მხოლოდ ორის ხდომის შემდეგ მოხერხდა აი ამ შუამდგომლობის წარდგენა. პროკურატურამ აკვეთი ხონისძიების შესვლა მთავარი პროკურატურის გამოძიების საფუძველზე მოითხოვა. საუბარია ჩატაევის წინააღმდეგ მიცემულ ჩვენებებზე. სამი მესაზღვრე, რომელთა ჩვენების საფუძველზე ჩატაევი დააკავეს, ჟურნალისტებთან აცხადებდა, რომ ეს ჩვენებები მათ იძულებით დააწერინეს. მადლობა მინდა გადაუხადო. პირველად ვიტყობი თქვენ, მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ დიდი წვლილი შეიტანეთ ამ სამართლიანობაში და ასევე გელა თიულიშვილს. ახმედ ჩატაევის გათავისუფლების მოთხოვნით ქისტებმა აქციები ბანკისის ხეობასა და თბილისში იუსტიციის სამინისტროსთან გამართეს. ჩატაევის საქმის შესახებ რამდენიმე დღის წინ მთავარმა პროკურორმაც გააკეთა განცხადება. ჩვენ ყველა მასალა გულდასმით შევისწავლეთ და პროკურატურა თავის პოზიციას დააფიქსირებს 6 დეკემბერს გამართულ სასამართლო პროცესზე. ლაფანყურის სპეცოპერაციის დაწყებისას ფეხში დაჭრილი ახმედ ჩატაევი მესაზღვრეებს 10 დღის შემდეგ ჩაბარდა. მას ბრალად ასაფეთქებელი ნივთიერებების შეძენა ტარება ედება. საქმის არსებითი განხილვა 19 დეკემბერს გამართება.